რამდენიმე წუთის წინ დაიწყო მედიის მორიგი სოლიდარობის აქცია გამოცემების ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელისა და ხელმძღვანელის მზია ამაღლობელის მხარდასაჭერად. თქვენ აქ ხედავთ აქ საპროტესტო ბანერს, რომელიც მედიის წარმომადგენლებმა მოიტანეს თავისუფლება ბათუმელებისა და ნეტგაზეთის ხელმძღვანელს მზია ამაღლობელს. აი ეს არის დღეს მათი გზავნილი. აქ სხვადასხვა მედიის წარმომადგენელია მოსული, ეს იქნება ეს ონლაინ გამოცემები, სატელევიზიო მედიები, მედიის სფეროში მომუშავე პირები, ძალიან ბევრი მოქალაქე მოვიდა ასევე დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან, გარდა კოლეგებისა, აქ არიან ასევე სამოქალაქო აქტივისტები და მოქალაქეები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ მზია ამაღლობელს. თქვენ ხედავთ ბანერებს, თითქმის ყველა ჟურნალისტს უჭირავს აქ მზიას ფოტო, სურათი გზავნილით, ერთადერთი გზავნილით თავისუფლება მზიას. თქვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა მედია საშუალების ხელმძღვანელი პირები აქ გამოდიან სიტყვით აი ამ წუთებში. აქ მყოფ მოქალაქეებს ესაუბრება გამოცემა მთის ამბების ხელმძღვანელი გელა მთივლიშვილი, რომელიც ამბობს, რომ ჟურნალისტებს უნდა დაუთმონ ეთერი საზოგადოებრივი მაუწყებლის და სწორედ ამიტომ ისინი დღეს მოვიდნენ მზიას მხარდასაჭერად, მისთვის სოლიდარობის გამოსაცხადებლად მოვიდნენ სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან.